როგორ ვახერხებთ ადამიანები ახალ სიტუაციებში სწრაფად ადაპტაციას? დღეს ამ საკითხზე ვისაუბრებთ და ჩავუღრმავდებით სწავლის ორ მნიშვნელოვან მექანიზმს, რომელიც ყოველდღე გვეხმარება. როგორ სწავლობს ბავშვი მისალმების განზოგადებას ან სხვადასხვა ჯიშის ძაღლის დანახვისას, იმის გაგებას, რომ ყველა ძაღლია? პასუხი ერთი შეხედვით მარტივ კითხვაზე ერთ პროცესში იმალება. ამ პროცესს გენერალიზაცია ქვია, რაც საშუალებას გვაძლევს ერთ შემთხვევაში ნასწავლი უნარების სრულიად ახალ, უცნობ გარემოშიც გამოვიყენოთ. გენერალიზაციის ტექნიკური განმარტება ასეთია. წინასწარ დაგეგმვის გარეშე დასწავლილი ქცევის გამოვლენა განსხვავებულ პირობებში. მარტივად რომ ვთქვათ, გენერალიზაცია არის ის, რაც სწავლას უფრო სასარგებლოს ხდის. რა აზრი ექნებოდა რამის სწავლას, თუ მისი გამოყენება მხოლოდ ერთ კონკრეტულ ოთახში შეგვეძლებოდა, მხოლოდ იქ, სადაც ვისწავლეთ. ჩვენი გონება ორ ერთი შეხვედრით მსგავს, მაგრამ სინამდვილეში განსხვავებულ გზას ირჩევს. ჩვენ შეგვიძლია განვაზოგადოთ ან სტიმულები, ან ჩვენი პასუხები, ანუ რეაქციები. ორივე დეტალურად გავიაროთ. დავიწყოთ სტიმულის გენერალიზაციით. ეს იმას ეხება, როგორ ვრეაგირებთ განსხვავებულ, მაგრამ რაღაცით მსგავს სტიმულებზე. სტიმულის გენერალიზაციის მთავარი ფორმულა ძალიან მარტივია. ბევრი განსხვავებული სტიმული და ერთი და იგივე რეაქცია. მსგავსი ფიზიკური მახასიათებლების მქონე სტიმულები იწვევს ერთსა და იმავე რეაქციას. ჩვენი ტვინი სწავლობს, რომ სხვადასხვა გამომწვევი სტიმული ერთ დიდ კატეგორიაში გააერთიანოს და ყველაზე ერთნაირი რეაქცია ჰქონდეს. წარმოიდგინეთ, რომ მანქანას მართავთ, ხედავთ წითელ შუქნიშანს. ცოტა ხანში კი ხედავთ სხვა სტიმულს, საგზაო ნიშანს გაჩერდი. და ბოლოს გზაზე დგას პოლიციელი და ხელი აქვს აწეული. სამი სრულიად განსხვავებული ვიზუალური სიგნალია, მაგრამ თქვენი რეაქცია ყოველთვის ერთია. თქვენ აჩერებთ მანქანას, ეს არის სტიმულის გენერალიზაცია. ახლა გადავიდეთ შემდეგზე, რეაქციის გენერალიზაცია. აქ პირიქით არის, სტიმული ერთი და იგივეა, ხოლო ჩვენი რეაქციები შეიძლება სრულიად განსხვავებული იყოს. აქ ფორმულა ასეთია, ერთი სტიმული, მაგრამ ბევრი ფუნქციურად მსგავსი რეაქცია. აქ თითქოს ერთი პრობლემის გადასაჭრელად სხვადასხვა გზა გვაქვს. ყველა მათგანი სხვადასხვანაირად გამოიყურება, მაგრამ საბოლოოდ ერთსა და იმავე მიზეზს ემსახურება. რამდენი განსხვავებული რეაქციით შეგეძლიათ უპასუხოთ მისალმებას? სტიმული ერთია, ვიღაც მოგესალმათ, მაგრამ თქვენი პოტენციური პასუხები, თქვენი რეაქციები ძალიან მრავალფეროვანია. ხან ხელს დაუქნევთ, ხან უპასუხებთ გაგემარჯოს, ხან და ხან კი თავს დაუკრავთ. მოკლედ რომ შევაჯამოთ, რა არის მთავარი განსხვავება. სტიმულის გენერალიზაციის დროს იცვლება სტიმულები, მაგრამ ჩვენი რეაქცია ერთი და იგივე რჩება. ხოლო რეაქციის გენერალიზაციის დროს კი პირიქით არის. წინაპირობის სტიმული იგივეა, მაგრამ ჩვენი რეაქციები, ანუ მოქმედებები იცვლება.